დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან დიდი. შეიძლება ითქვას, რომ აი რაც ჩვენ არჩევნები ჩაგვიტარებია, ასეთი მნიშვნელობის არც ერთი არ ყოფილა. და რატო? ფაქტიურად აი არჩევნებით სულიერი დიაგნოზი დაესმება ქართველებს. რა გჭირს? რამდენი პროცენტია არაჯანსაღი, რამდენი არის ჯანსაღი? აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან დიდი შრომა მოგვიწევს, რომ ეს არაჯანსაღი საზოგადოება ერის მოვაქციოთ და დავაყენოთ ნორმალურ მდგომარეობას. ეს ჩვენი ვალია, სასულიერო პირების და ეკლესიის. და აქედან აი ამ მიზნითაც ჩვენ ძალიან დაგვირებით ვიქნებით, რომ რა მოხდება და რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ეს გადაწყვეტილება სწორედ სულიერი დიაგნოზის დასმის საკითხი იქნება ეს არჩევნები. დაესმება დიაგნოზი ქართველებს. ვინ ვართ და საითკენ მივდივართ. სულ ვამბობ, რომ აი ჩვენი ერი არის მართლაც ბედნიერი. პირველ რიგში რომ ყავს ესეთი პატრიარქი, რომელსაც მართლაც უჭირავს ქვეყანა არ დაიქცეს და დაინგრეს და ყავს მეუფე იობი. მეუფე იობი, რომელსაც აქვს ესეთი ეპარქია და სულ ვამბობ, მაგალითად მოყავს, რომ მეუფის ეპარქიაში რომ ჩადიხარ, მისი მთელი სამღვდელოება უნდა ნახოთ, ეს არის საოცრება. როგორ ცხოვრობენ, როგორ იღწვიან, რაც მეუფემ გააკეთა რუის ურბნისში, მე არ ვიცი, სამაგალითო იყო ყოველთვის, აი პირველი ეს კითხე რომ მეუფე მეთქე რომ მობრძანდები ჩვენთან უხერხული ხო არ არის მეთქი და არ ასამოფო მითხრა, იმიტომ რომ ამ ოფისის კურთხევას ისეთი ამბავი მოყვა, კიდევ დაიქცა აქაურობა რომ ასკე ოფისი აკურთხეთ და ოფის თუ არ აკურთხეთ, თუ არ იცხოვრე იმ წესიდარით, რაც მართლმადიდებლობა გასწავლის, მე არ ვიცი მე არ ვიცი, აი მართლა მადლობა უფასო, დღეს მე უფე იობი ყავს აქ სტუმრად, მე ვიცი ფოთელები როგორ ელოდებოდნენ თქვენ ჩამოსვლა, საოცრად აქ მე ვიცი ისე უყვარხარ ყველას და მადლობა ყველაფრისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ. დღეს ისე ჭირდება ეს მზეობრივი მაგალითი, როგორც არასდროს, იმიტომ რომ ცოტა დაბნეულობა არის მრევლშიც, ძალიან უჭირს ბევრს ვერ მიხვდა რა გააკეთოს და აი აქ ამ დროს, როდესაც აი ესეთი ადამიანი დგას, აი ესე მყარად, როგორც მეუფე იობია, მე ძალიან მიიმედება ყველაფერი. რა ჩვენ ერში უნდა ვიყვაწოთ და ყველაფერი გავაკეთოთ და ერში აგერ ყავს მეუფე იობი, როგორც კი და ჩვენ დიდი იმედი. საქართველოს ისტორია ჩვენი ეკლესიის გარეშე არ არსებობს. გადაწყვეტილება გავაკეთეთ, აი გამოსვლით ეს სულოვნები, რომ აქტიურად თავრობა შეცვალეს. ნაცივი რა თქმა უნდა. აი შეუძლია სიმართლე რა შვება, კი, არა, სიმართლეც და ფაქტიურად ქართველი ახალგაზრდობა ერის მამოძრავებელი ძალაა. თქვენია მომავალი და თქვენ ეხავე უნდა დაიწყოთ საქართველოს